დადაძისა და სულის ერთმისა და ხვაიდან ეწება პედრე ბაბლობის მარხვალა პედრე მოციქული ქვია მოციქულთა თავი და ამ დროს სამჯერ უარყო ღმერთი ამით სიტყვა მინდა რომ ეს აი დღეს არის ყველა წმინდანების სცენების დღე ეწყობილა მოწამეები ღირსი მამები ღირსი დედები ყველა წმინდანები და ეს ამ პედრე მოციქულს კიდე მოციქულთა თავი ქვია და სამჯერ უარყო ღმერთი ამით სიტყვა მინდა რომ ეს წმინდანებს ძალა საიდან ეძლებათ ღვთისგან ასევე ჩვენს თუ ჩვენში არის სიხარული სიყვარული მაშინ ჩვენშია ღმერთი მაგრამ ვისაც ღირსი მამები და ღირსი დედები ქვია იმათ მიაღწიეს რაც განხთობას მიაღწიეს აი ახლა მამამდის მასეში რო ვარ იოანე ზედაზნელი იყო გარიძილიში მამა თვითონ ეს ახალი წმინდანი მამა გაბრიელი და ამ დროს ახლა ბევრი აღნიშნავს იმ მამა გაბრიელის დროს ვაი ეკლესია და სინოდაო ესე იგი არ მიიღო და დევნაში იყო მამა გაბრიელმა ცოდნა რა აქვს ამ ადამიანებს რომ მამა გაბრიელი დეილო იყო მე ესეთი ღვაწლი აიღო რასაც ქვია სალოსობა კიდე რა არის ისე იცები რომ ზოსლოთი გონი ხარ ზოსკიჯი გონი ხარ იგინები იკუთხე ილანძღები და ამ დროს როგორ შეიძლება მოდელი დარჩე და ამ დროს ესე იგი პატრიარქისგან იყო დევნაში და ამ დროს ყველა შეგიძლიათ უყუროთ ჩანაწერი როგორ ესე იგი უჩოქებს მამა გაბრიელი პატრიარქს და კუთხებას იღებს ჩვენი ილია მეორესგან მამა გაბრიელი არის ჩანაწერი ოსვა კუთხებას იღებს პატრიარქისგან და რაც შეეხება სალოსობას ესე სალოსობა კიდევ მეორე რა არის ისე მარტო ქართულებს კი არა ძალიან ბევრი ყავს რუსებს სალოსები ექსენია პეტერბურგელი და ბერძნები და სხვებს ესე იგი სალოსობა ისეთი ღვაწლია რომ შენ გონი ხარ გიჟი შენ გონი ხარ დოთი ან კიდევ უარესი ოფაქცევით და ამ დროს მე თუ მგდელი ვარ და ხა თუ ვიღაცამ გიჟა შემთვალა გულობა შემიჩერებენ ისე თუ მოვიქეცი ესა ბუნებრივი რაც შეეხება წმინდანებს ყველას უჩევ რომ თავისუფალ დროს მარხვა რა არის ხა მარხვა ვიწევა ყველიდან 12 ივლისამდე მარხვის დროს კარგი ფილმიც თუ იყოს, კარგი კონცერტიც თუ იყოს, მარტო მარხვა ეს კი არა რომ თავი შეიკავო ხორცისგან და ძისნაძარმისგან ქართობას უნდა მოერიდო და თავისუფალი დრო გამოიყენე იმისათვის რომ წაიკითხო აი მამა გაბრიელ კიკოძეს ქადაგები მეცხრე საუკეთესოა და აი ქადაგები მამა გაბრიელ ეპისკოპოსი კიკოძე ალექსი ბერიშვიშანია და განსაკუთრებით ყველასთვის საყვარელია მამა პაისი უბრალო ენიწერს და რატომ ასაყოლე იმიტომ რასაც ჩვენ გავდივართ ახლა ქართულების უკვე ბერძნებმა გაიარეს და ეს ბერძენი იყო და 99 წელს გარდაიცვალა და რას ხედავთ ჩვენ რა არის დემოკრატია საბერძნეთის მაგალითზე ჩანს არასწორი ხოცნება დაკანონებული აქვს და სად არის გამოსვლები წინააღმდეგობა არ არის რატო იმიტომ რომ დემოკრატია როგორც ახლა კომუნისტური წყობის დროს კომუნისტური წყობა იყო კანონი იყო ღმერთის მოწინააღმდეგე თუ რაღაც ჩემი ასაკი მე 67 წლის 90% მეტი თუ არა მოწონები ვარ ამ დროს რო გეთქვა რომ მეტი არისო კომუნისტური წყობის დროს გიჟი იყავი ჩამოჭრილი იყავი მასწავლებლებს რო ეთქვას როიდან გაიცხავდნენ სამსახურიდან მოსწიდნენ ადამიანს გიჟი იყო და ჩამოჭრილი სულა მეტი არისო ესე იგი კომუნისტური წყობა იყო მოყავდა და დღეს დემოკრატია მოყავდა იმიტომ რომ მიხარია ხა მე ამერიკაში რომ მოვიდა ესეთი პრეზიდენტია ტრამპის სახით მის თქვა რომ კაცი ხალი-ხალია ვაღე 4 წლის შემდეგ კანონით რომ ლიბერალი მოვიდეს და ისევ ესე იგი ის მოხდეს რაც ევროკავშირში ხდება რა ხდება ევროკავშირში ის ხდება რომ სახელმწიფომ თუ გაუღო მშობლებს რომ ესე იგი თავის შვილს უჩევს რომ შეეცვლა არასწორია შვილს არ თმევენ ასევე ხშირად ვამბობ რომ გერმანიაში მიდის ლაპარაკი იმაზე რომ დედა მოიღო ხმარებიდან თუმცა ის ოჯახები ჩაგრება სადაც ორი კაცია და ორი ხალია მშობელი და ეს კიდე ნათქვამია სახარებაში რომ ბოლო ჟამს ეშმაკი მოვაო ანგელოზის სახით. ანგელოზის სახით ასე ქვია. კომუნისტური წყობის დროს ვითი მოვიდა. ანგელოზი რა სიკეთეა და ლოზუნგები ყველაფერი ეს რაც იყო კომუნისტური წყობის დროს მოერეთობა თანასწორობა მიწაკი ხელთა ყველაფერი კარგი იყო და ამ კარგით რაში მოატყუა ღმერთი არ არისო. ახლა დემოკრატები რო ქვიათ, რითი ატყუებს? ადამიანთა უფლებების დაცვა და თავისუფლება და იქამდე მიიყვანა ეს ხალხი საბერძნეთი სადაც გვერდში ათონისთა ოფიციალურად დაგამიათ კაცი ხორცინება და ეს ასე ნიშნავს რომ კანონით ორკას შეუძლია ბავშვი იყოს ორკას ბავშვი იყოს იმ ბავშვმა რა დააშავა
ერთი ორი წლის უკან მქონდა საკითხული ამერიკაში უჩიოდა ბავშვი იზრდებოდა ბავშთა სახლში რომ რატომ იმეცითო იმას ორი კაცის ხელში ცუდები არ არიან ის ბავშვები მაგრამ ვინა კანონია მოწინააღმდეგე ღმერთის და როცა ამას ვამბობ ზოგი ამბობს აი რუსეთში მეტი გაყურება ვედი ევროკავშირი ხა თითქოს მე ვადარებდეს ნეობას რუსების ფრანგების და გერმანელების ძალიან ტყუდებით ან გონიათ რომ ესე იგი რომ ვხადაგებ რომ ეს არასდროი ქორწინება ცოდვა თუ რუსეთის მომხრე და სად დაებადეთ სად გაიზარდეთ რომელიც სარწმუნოებაშია რომ მიღებული იყოს კაცი და ხაისკაცი იყოს არ არსებობს სარწმუნება დედამიწაზე თუ ეს ცოდვა არ იყოს ცუდა თითქოს და რაც შეეხება სიყვარულს შეადმაგო 5 შვილი რომ ყავდეს 5 ყაჩაღი არგუმანი პროფესორი და არასდროი ორიენტაციის მე ლიბერალებს ვეთანხმები ილია ჭავჭავაძე რომბობენ რომ ლიბერალი იყო ლიბერალი ისეთი ლიბერალი კი არ იყო რომ როგორც ახლა არის ევროკავშირი საზიზრობა საშინელება ღმერთის წინაშე და ბავშვების ესე იგი მტრები თავიანთი კანონებით არაფრანგი და ესპანელია საზიზრობა და საშინელება კანონია მაგათი ღმერთის მოწინააღმდეგე და ახაც ჩვენი ქართული მასმედია რასაც ქვია 30 წელია რაშვება მინადგურებს ჩემ შვილებს შვილიშვილებს ნეობრივად სიტყვაობის და სიზმრამოსება და მამათმობის პროპაგანდა ისინია და ამ დროს ქართული ადამიანი ისა 30 წლის 43 ზოგი უყურებს ამას და ამ დროს შვილი და შვილიშვილი იწამლება რო იწამლება საიდან ვიცი კვდება სულიერად აღსარებაში მეუბნება 8 წლის გოგო თან გოგო სიტყვაობა სიკვდილი არ არის აბა რა როგორ შეიძლება ერთი პრიტო მემადიდო მეთი ამბობს და იგივე პრიტო თან ზოგი თავის დედაზე იგინება აი ეს არის ადამიანი ეკლესიის გარშე და ეკლესია რომ ესე იგი ეკლესია რას ქვია აღსარება ზიანების გარშე ასე ადამიანი თუ არ კითხულობ საეკლესიო დარიგებებს და ხშირად მოყავს ნოეს მაგალითი რომ მარტო ნოე იყო ღმერთთან ყველა იყო დაცინო და მაგას 105 წელი ხადაგებდა ნოე და იგივე იქნებაო მეორე მოსვლის წინო აი ხადაგება რასაც ხადაგებ ეკლესია ხადაგებს სიზვა მუშობა ბეციტყობა მათობა ცოდვა ეს იქნება დასაცინიო და ზოგიერთი უკვე დასაცინი ხდება და ვისი სინდისია და ყველა ცოდვილები ვართ მე ცოდვილი ვარ მაგრამ ვის არ ცვენია ცოდვისა ცოდვის ჩადენისა იმას მაშინ ღმერთია და ვისაც არ ცვენიათ კი არ ცვენია პირიქით ჩვენ გვასწავლიან ჭკუას საქართველოს მთავრობას რომ ჩვენ რო ფუსო გაზრდითო ჩვენ დაგროზე უნდა ეცებო და ემღეროთო დავაშვითო პროპაგანდა არასწორი დაგვიფაროს ღმერთმა მოხსეს ცოცხალი რწმენა ჩვენთან არის ღმერთი